ძალიან დიდი პატივია ჩემთვის პირადად, რომ დღეს ამ საღამოს წამყვანი მე ვარ და ქაბატონ ნაირა გელაშვილის გვერდით ვსივა და დაეცდები გითხრათ, რატომ არის ჩემთვის გასაგები მიზეზების გამო არ პატივი ცხადია, მაგრამ კიდევ რაღაც ესეთი პერსონალური პატარა ამბით მინდოდა დამეწყო დღევანდელი საღამო. ნაირა გელაშვილი ჩემთვის არის მწერალი, რომელმაც დღეს ცხოვრებაში მომცა პირველი ავტოგრაფი. კავკასიურ სახლში, ეს იყო უცხოვარ დროს, არც ისე პატარა ვარ. და 99 წელი იყო ეს, როცა მე ვიყავი პირველი კურსის სტუდენტი და ცხადია ბევრი ჩემი თანატოლის მსგავსად და არა მხოლოდ თანატოლის უმცროსების უფროსების მსგავსად, ცუდ რეგულარულად დავდიოდი კავკასიურ სახლში, სადაც ძალიან ბევრი საინტერესო რამ ხდებოდა და მაშინ ეს სახლი იყო ლამის კი არა, ალბათ ერთადერთი კერა, სადაც საინტერესო საუბრის მოსმენა შეეძლო ადამიანს, იქნებოდა ეს ლიტერატურის, ფილოსოფიის, რელიგიის თუ ფოლკლორისტიკის და რა ვიცი რა, რა თემაზე აღარ. და მაშინ იქ იყო დივი მარგველაშვილის პიესების კრებულის პრეზენტაცია, თუ არ ვცდები, და მე ვიხელთე მომენტი და ბატონი გივის ციგნითაც და ბატონი ნაირას ციგნითაც ესე მივეჭერი და ძალიან ბევრი უარა, რომ არ მიყვარს ეს პროცესიო, არ მინდაო, რა არის ესაო, მაგრამ მაინც ესე გამოვსტყვე ავტოგრაფი. და ამ მხრივ მართლა ეს გახსნა, შემდეგ ბევრი საყვარელ მწერალს შევხვედრი ვარ ცხოვრებაში, მაგრამ პირველი საყვარელი მწერალი, რომელსაც უშუალოდ შევხვდი და მისგანაც ავტოგრაფი ავიღე, ნამდვილად არის ნაირა გელაშვილი. მე ძალიან თან დავწდები ხო, რაღაც ატომას დავტექი ეს ფეხზე ამაღად. ორი სიტყვით მინდოდა მეთქვა ძალიან დიდი მადლობა კარჩხაძის გამომცემლობისთვის, მათ წამოიწყეს ესეთი კეთილშობილური პროექტი, რომელსაც ჰქვია ქართული ალტერნატიული პროზა და ეს უკვე მეოთხე წიგნია. რამდენად ალტერნატიულია ეს პროზა, ამ თემაზე ჩვენც გვექნება რა თქმა უნდა საუბარი და რას ნიშნავს საერთოდ ალტერნატიული, რისი ალტერნატიული, იყო თავის დროზე ალტერნატიული, თქვა კონიუნქტურული, შეიძლება ითქვას საბჭოთა ლიტერატურის, იყო ნამდვილად და არის თუ არა ის დღეს ალტერნატიული, ამაზეც ბევრს ვილაპარაკოთ, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში ძალიან კარგია, რომ ასეთი სერია გამოდის, ის მოიცავს ძველ ტექსტებს, ამ შემთხვევაშიც ასეა და მე მიხარია ეს ამბავი, რატომ? იმიტომ რომ ვთქვათ, ძველი გამოცემული წიგნები მოგეხსენებათ რთულად ხელმისაწვდომია, ან ბიბლიოგრაფიული იშვიათობა ბუკინისტებში თითქმის აღარ იშოვება, თუ ადამიანი ბიბლიოთეკაში არ წავიდა და არ დაჯდა იქ, ესე ხელმისაწვდომ ფორმატში თითქმის აღარ არის ეს ტექსტები, არა და მოთხოვნა მათზე დიდია. და მიხარია, რომ ჩემზე ბევრად უმცროსი მკითხველი, რომელსაც შეიძლება ვთქვათ, ახალი ტექსტები წაკითხული აქვს ალბათონ ნაირასი, მაგრამ ამ ტექსტებს, რომელიც აქ წიგნშია შესული, მოთხრობები და ფრაგმენტი, ფრაგმენტები რომანიდან, შეიძლება არ იცნობდეს და მე დარწმუნებული ვარ, ეხა ესეთი მშვენიერი ფორმატით რომ გამოვიდა, ძალიან ხელმისაწვდომ ფასად, რაც ასევე ერთ-ერთი პლუსია, მათ ბევრი ახალგაზრდა მკითხველი დაეწაფება და უცებ ისინი აღმოაჩენენ რაღაც ისეც, რაც მანამდე არ იცოდნენ, რაც მათთვის დამალული განძი იყო, შეიძლება ითქვას ქართულ ლიტერატურაში და ეს რო ვთქვა განძია ქართულ ლიტერატურის, ამას ჩემი თქმა და დადასტურება არ ჭირდება, ეს უკვე დრომ დაადასტურა ნამდვილად. და ასეთი ინიციატივისთვის და ასეთი პროექტისთვის ძალიან დიდი მადლობა კარჩხაძის გამომცემლობას, როგორც მე ვიცი ეს სერია კიდე გაგრძელდება, სხვა ავტორებსაც მოიცავს და მივესალმებით, სხვა რა უნდა ვთქვა თუ არა, მქება დიდება და მადლობა მათ ამ საქმისთვის. რაც შეეხება უშუალოდ ამ კრებულს, ამ კრებულში არის შესული რამდენიმე მოთხრობა, ვისთვის რა არის საუკეთესო არ ვიცი, მაგრამ როდესაც მე თხოვეს, რომ იქნებ შენიყვამ შეხვედრის წამყვანიო, მიკითხე რა შედის, რომელი ტექსტები შედის, მაშინ ჯერ წიგნი არ იყო გამოსული გაყიდვაში, აი ეს ახლა გამოვიდა როგორც ვიცი, რომელი ტექსტები შედის და ცხადია რომ დავინახე, მივემგზავრები მადრიდს, ჩემ სიხარულ საზღვარი არ ქონდა, იმიტომ რომ მე მგონია, შეიძლება არასწორად არ ვიცი, მაგრამ მე მგონია რომ ეს არის ჩემთვის პირადად საუკეთესო ქართული მოთხრობა, რომელიც მე საერთო წამიკითხავს. Ну, სადაო განცხადებაა, ბევრი კარგი მოთხრობაა ქართულ ლიტერატურაში, მაგრამ ასე პერსონალური სიყვარული მე არც ერთი ტექსტის მიმართ არ მაქვს, როგორც არის მივემგზავრები მადრიდს, რომელიც აი სადაც არ უნდა წავიდე, წამოვიდე და როდესაც უმცროს მეგობრებს ველაპარაკებით, ცოტხათ ლაპარაკოთ მოთხრობის ჟანრზე საერთოდ ქართულ ლიტერატურაში, ყოველთვის პირველი მახსენდება მივემგზავრები მადრიდს და ვეუბნები როგორ არ აქვს წაკითხული, წაიკითხეთ ხალხო რას ელოდებით, წაიკითხეთ არაჩვეულებრივი მოთხრობა. და მინდოდა მეთქვა ორი სიტყვა და ალბათ ნაირასთვისაც მეკითხა,
შერჩევის შესახებ ამ ტექსტებს. მე ვიცი რომ ეს არ არის თქვენი შერჩეული გამოცემლობამ შეარჩია ასე, ხო? აქ არის მოთხრობები, ძალიან მოკლედ გეტყვით სულ რამდენიმე ტექსტია და რა ტექსტები შედის, ხო? აკრე ფანჯრები, მთვარით განათებული ბაღი, მწვანე ჭიშკარი, მეგობრები, სხვისი გაზაფხული, ანტენა ქალაქი ნისლები, მიმგზავრები მადრიდს, ჩვენება, დიდე და სერსო და რამდენიმე ძირი ფრაგმენტი რომანიდან სარკის ნატეხები. ანუ აქ ძირითადად 80-იანი წლების ტექსტები, 1-2 არის 90-იანებს და რომანი უკვე 2006 წელია, თუ სწორად მახსოვს, მეგრე სწორად მახსოვს. და ესეთი თემები მრავალფეროვნება არის ავტორის ტექსტებისა და მე მინდოდა მეკითხა აი ამ შერჩევასთან დაკავშირებით თქვენ თუ ხართ მაყოფილი ამ შერჩევით და რას ფიქრობთ თქვა და უშოთ აი როგორ თქვა, აი ასახავს თუ არა, მე ვიცი რომ ვერ ასახავს თლიანად თქვენს შემოქმედებას ამ შემთხვევაში, მაგრამ აი რამდენად წარმომადგენლობითია ესეთი არალიტერატურული სიტყვა რო ვიხმართ. დიდი მადლობა დათო შენი მზადყოფნისთვის რომ ვისაუბრო აი ამ წიგზე. დიდი მადლობა დია ქარჩხალის გამოცემლობას განსაკუთრებული სიყვარულისა და თანადგომისთვის, იმიტომ ძალიან ფაქიზად ეკიდებიან ამ საქმეს და ეს მე ვიგრძენით ჩემთან ურთიერთობაშიც. და ძალიან მიხარია რომ გია არის შვილი ჩემთვის საყვარელი წერილისა და რაც განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ძალიან ძვირფასი და ღირსეული ადამიანის ჯემალ ქარჩხაძის რომელიც აი ასეთ პატრონობას უწევს არა მხოლოდ თავისი მამის შემოქმედებას, არამედ საერთოდ ქართულ ლიტერატურას. და ძალიან დიდი გემოვნებით და მე ვიტყოდი ისეთი მკაცრი გემოვნებით არჩევს ყველაფერს და თვითონ ეს მისი თანამშრომლების მხრიდანაც მე გრძნობდი ძალიან ფაქის დამოკიდებულებას და გარკვეულ ზრუნველობას, რისთვისაც დიდ მადლობას უხდი მათ. ვფიქრობ, რომ იმიტომ კი არა, რომ ჩემი წიგნი გამოვიდა ამ სერიით, ეს არის სრულიად აუცილებელი და ძალიან მნიშვნელოვანი სერია აი ამ წერლების ასე გამოცემის. აი სოსო პაიჭაძე მაგალითად, რომელიც გარკვეულად დაიკარგა რაღაცნაირად, იმიტომ რომ დროზე არ მიხედეს, ეს არის ძალიან კარგი მწერალი, შესანიშნავი წერილი მაქვს, მე მასზე დაწერილი. აი სწორედ ტრაგიკული გრადაცია სოსო პაიჭაძეს არის ეს წერილი და შემდეგ მთელი წერილების კრებულს დაერქვა ეს სახელი, რომელიც 91 წელს თითქმის არალეგალურად გამოვიდა. და კიდევ ესე იგი თვითონ ბატონ ჯემალის პროზა გასაგებია გურამ რჩეულიშვილს ასე შემდეგ, ეს ძალიან მნიშვნელოვანია ასე რომ გამოდის პროფესიულად. რაც შეეხება ამ კრებულს, თვითონ გამომცემლობამ შეადგინა, რამდენადაც ვიცი ლია იყო დაკავებული ამ საქმით, ლიქო კენირისთვისაც მადლობას უხდი მას, მაგრამ შემითანხმეს მე, ისე არ გაუკეთებიათ რო ახლა თვითონ დაზე, შემითანხმეს მე ეს და მე აღარ ჩავერიე მათ საქმეში. უბრალოდ რაღაცა ერთი პატარა შენიშვნა მქონდა, რომ ჯობია ამოთხრობით დამთავრდეს რაღაცა წიგნი, იმიტომ ჩემთვის მნიშვნელობა აქვს იმას, თანმიმდევრობასაც აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, როგორ დალაგდება მოთხრობები და გარკვეულად მაქვს ეს ზრუნვა დღევანდელ ადამიანზე განსაკუთრებით, რომ ძალიან დამამძიმებელი რეგისტრებით დამთავრდებოდეს წიგნი. და ერთი რაღაცა არის, რასაც მე პირადად შევიტანდი ამ მოთხრობას, ამ მოთხრობების კრებულში, თუმცა გამოცემულობ როგორც ჩათვალა საჭიროთ, ეს ძალიან მნიშვნელოვანია მათი ხედვით გამოდენა. ეს არის მოთხრობა მაგრამაც გასწი, ასე იწყება ეს მოთხრობა. პირველად დაიბეჭდა აფრაში, ვრცელი მოთხრობა არის და შემდეგ შევიდა ჩემი მრავალტომეულის ერთ-ერთ ტომში, ახლა აღარ მახსოვს, სადაც მოთხრობებია შესული. და გარკვეულად ჩაიკარგა ეს მოთხრობა, თუმცა მე ვფიქრობ, რომ არის მნიშვნელოვანი მოთხრობა, არის ორ ენაზე, ხება გერმანულს და ქართულს და ორ ენაზეა თითქმის დაწერილი, თუმცა გასაგები არის ყველაფერი, იმიტომ რომ თარგმანია და ეხება ისევ თარგმანის პრობლემას, ისევ ენების ბედის წერას ამათემ ქვეყანაში და მე ვფიქრობ, რომ საინტერესოა, თუმცა შეიძლება ადამიანს მოეჩვენოს, რომ ეს არის რთული. სხვა მხრივ ეს იყო გამოცდილების გადაწყვეტილება.
საკის ნატეხებზე, რომელიც საერთოდ ხედავ ამ წიგნს ავტობიოგრაფიული მეტისმეტად ავტობიოგრაფიული სტიგნი მე მაქვს სახლში ბიბლიოთეკაში ჩემ სტაროზე საპატიო ადგილას. საკის ნატეხები არის ძალიან განსხვავებული ტექსტი, მე ვიტყოდი დანარჩენი ტექსტებისგან, ну თუნდაც იმიტომ რომ ბევრად გვიან დაიწერა შეიძლება, მაგრამ არის აი ეს სათაური, რომელიც ამ წიგნს აი მწვანე წიგნს ქვემოთ თქვენაც კიდევ თქვი ავტობიოგრაფიული მეტისმეტად ავტობიოგრაფიული მახსოვს თავის დროზე როცა ნახე ეს წიგნი როგორ მომეწონა ეს სათაური, აი მარტო სათაურითაც კი მიმიზიდა. და საკის ნატეხები არის ფაქტობრივად ავტობიოგრაფიული ხატრული ტექსტი, როგორ დავარქვა, თუ რაღაც ავტობიოგრაფიული რომანი შეიძლება ითქვას, ხო? აი რამდენად საერთოდ ბევრი თანამედროვე ახალგაზრდა მწერალი იწყებს საკუთარ თავზე კონცენტრირებით და აი რაღაც პატარა თავისი გამოცდილებიდან და მეერე ძალიან იშვიათად თუ ვინმე ახერხებს გაზოგადდეს და ეგეთ. Ну, მე რამდენადაც თქვენი ტექსტები მაქვს წაკითხული, თქვენ რაღაცა პირიქით გააკეთეთ, თუ ცდები ჩემი სწორედ. იცით რა, ეს სარკის ნატეხები იწერებოდა 88-99 წლებში და აი 90-შიც გადავიდა. მაგრამ გამოიცა პირველად ამ წიგნის სახით, თუმცა მანამდე ჟურნალებში და გაზეთებში გაიფანტა ესენი და მეორე შესაძლებელი იყო რაღაც და ამ წიგნში მეტნაკლები სისრულით გამოიცა. ხა სარკის ნატეხები არის ავტობიოგრაფიული არის და თან არც არის იმ თუ ჩვენ ავტობიოგრაფიული იმ გაგებიდან ამოვალთ, რომელიც საერთოდ არის დამკვიდრებული, რომ ეს უნდა იყოს რაღაცა დოკუმენტურად სანდო, რეალისტური უფრო და ასე თქო ეს სანდო უნდა კონდეს. რაც განასხვავებს სარკის ნატეხებს ჩვეულებრივი ავტობიოგრაფიული ნაწარმოებებიდან, ჯერ ერთი ეს არის მოზაიკის პრინციპით შედგენილი რომანი, ასე არ არის მთლიანი თხრობა და ამავე დროს სელექციის მომენტი, შერჩევის მომენტი არის ძალიან მკაცრი, იმიტომ რომ ხა ჩვენ ცხოვრება შედგება იმდენი რამისაგან, რომ როდესაც წერ იქიდან ამოარჩიო რას არჩევ. ჯერ ერთი ყური უნდა დაუგდო საკუთარ მეხსიერებას, რატომ გახსოვს ეს და არ გახსოვს რაღაცა სხვა. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ ჩემივე ცხოვრებიდან აღმოვაჩენ ხოლმე, რომ რაღაცა ძალიან მნიშვნელოვანი თითქოს ფაქტობრივად არ მახსოვს. სხვას ახსოვს, ვიღაც ჩემს მეგობარს, ჩემს ცხოვრებაში ეს. მე რატომღაც არ მახსოვს. და ისეთი არის ადამიანის აღქმა და დამოკიდებულება ცხოვრებასთან სრულიად ინდივიდუალური და ფაქიზი მისი დაჭერაც კი ძნელია. შეიძლება ომი მიმდინარეობდეს სერიოზული ან შენ ქვეყანაში ან გვერდით ამ სოფლიოში, იმან ის არ დაგამახსოვდეს და დაგამახსოვდეს იმ პერიოდში ჩიტი რომ მოგიკვდა. ვერ გაიგებთ ამას, იმიტომ რომ ის რაღაცა ზოგადი მოვლენა სადღაც არის, შენ არ მონაწილეობ რაღაც, ვიღაც რაღაც არიცი, მაგრამ აი ეს ჩიტი შენია, შენი სამყარო რომ დაინგრა ამით პირადად. და ამიტომ ამას ყურს უგდებდი მე, რატომ მახსოვდა ეს და არ მახსოვდა რაღაცა უფრო მნიშვნელოვანი, მაგრამ რაც არის ყველაზე მთავარი აქ, არის ის რომ ეს არ არის რეალისტური ესკიზები ან და მინიატურები. ეს არის პარაბოლები, სულ ყველა არის იგავი. რომ წაიკითხავთ, არის იგავი. ანუ იგავი თავისთავად არის განზოგადება. ანუ ისეთი რამ არის არჩეული, რაც პიროვნულ მითოს აგებს. ნუ ყველა ადამიანის ცხოვრება გარკვეულად არის მითოსიც. გარდა იმ რეალისტური ფაქტების თანმიმდევრობისა, რაც მის ცხოვრებაში ხდება, მაგრამ ყველა ვერ კრებს ამას, ვერ ხედავს ამას, მაგრამ ყველა ადამიანის ცხოვრება სიმბოლურია. ამავე დროს, რა თქმა უნდა, ხო თუ სწორად წაიკითხავ, თუ შეგიძლია ეს წაიკითხო სწორად, როგორც წიგნი. და სწორედ აი ეს ამ პრინციპით არის სარკის ნატეხები შექმნილი. აი თვითონ ის რომ სიკვდილის განდევნა იწყება პირველი ფრაგმენტით. და ლაპარაკია იმაზე, რომ ისეთი ფაქტია იქ აღწერილი, რაც მე არ მახსოვს, მაგრამ იმდენს მიყვებოდნენ, რომ ისეთი განცდა მაქვს, რომ მე თვითონ აღვიქვიესა და ლაპარაკია იმაზე, რომ როდესაც ბავშვი არის 11 თვის და კვდება. იმიტომ რომ ხდება ეს ამბავი სოფელში, და სარკის ნატეხი იწყება სწორედ სოფლით, ისევე როგორც კაცობრიობის ცხოვრება იწყება ბაღში.
ედევს ბახში, რომელიც სოფელია, ცხოველებით, მცენარეებით და ასე შემდეგ, რომელსაც ადამიანი ისე იწყება სოფლით, სადაც მე დავიბადე და ის სოფლები, სადაც ვიცხოვრე, ანუ პირველად საგნებთან ურთიერთობით. რაც დიდი ბედნიერება თუ ადამიანს ეს ერგო წილად. Ro daibado sopelshi, imtoro is buneba, ik arian tskhovelebi, mtsenarebi pirveladi sagnebia da ara meoradi. Ara adamianis mier sheknili sagnebis masobrivi totaloba, romelits khshirat gakhchobs. Ara met gmertis mier sheknili samqaro, tsotskhali, dabadeba, sikutili, qvelapershi monatsileo, ik tsitsila gamoicheka, ik vigats mokuta, su qvelapershi khari, glamis bavshi qvelapershi chartuli. Da იწება სწორედ აი ამ ბავშვობის ეპიზოდებით და მე უკვე მე საერთოდ სოფელსა და ქალაქ შორის მიდიოდა ჩვენ ოჯახის ცხოვრება როგორც ბევრისა და გზაზე ვიყავით გადებული დედა თბილისელი იყო мама იყო აიქედან წარმოშობით ნუკრეანიდან და ასე კახეთსა და თბილისში შორის გადებული ვიყავით გზაზე და შემდეგ უკვე სადღაც 6 წლიდან მე სკოლაში აქ შევედი სამწუხაროდ მე მერჩინა რომ დიდხანს ყოფილიყავი იქ. მე მინდოდა ჩემი შვილი გამეზარდა სოფელში და მე შვილიშვილი მაგრამ მოახერხე. ხო და ამას უმადგენი და შემდეგ უკვე ქალაქი აი როგორ გადადის პირველადი საგნების სამყარო, როგორ გადადის მეორადი საგნების სამყაროში, ანუ ქალაქის ცივილიზაციაში და რა ემართება ამ დროს ადამიანს. ბავშვს რა ემართება, როდესაც პირველად მიდის სკოლაში. ეს მე აღწერილი მაქვს როგორც кошмар. მართალი გითხრა თუ კარგად ჩაღრმავდები იმ განცდებში, იმიტომ რომ პირველად რჩები მასასთან მარტო დედის გარეშე. და დადა გაცილებს მე ქრება სადღაც მიდის ეს დედა თავისი აბრეშუმის კაბით, ესეთი კაბებია ცოტლიპებიანი და შენ რჩები აი ამ კოლექტივში პირველად კლასში. და მე ეს განვიცადე როგორც კატასტროფა. ირადათ ასე ხო და ამ შემდეგ მიდის უკვე მთელი რიგი სხვა მომენტები, რასაც ქალაქი გთავაზობს. და იმას, რასაც ქალაქი გთავაზობს, აქედან ძალიან ცოტა არის შვების მომგვრელი. ძალიან ცოტაა დამამშვიდებელი, ძალიან ცოტაა ის, რაც მართლა გჭირდება. და ეს ტრაგიკული ხაზი არის ამ სარკის ნატეხებში ასახული და იცი აი საინტერესო ის არის რომ მე მანამდე სულ წერდი მესამე პირში და თუ კარგად აღნიშნა და უმეტესად კაცის პირზე აი ეგ მინდოდა და აი აქვე არის ხო აი აქვე ამას ახლავს ერთი ჩემთვის მნიშვნელოვანი ბოლო თქმა სარკის ნატეხებს რომელიც რატომღაც მე შემდეგ გამოცემაში გამოგრჩა საერთოდ და არადა უნდა ყოფილიყო. და 88-89 წლები არის ის პერიოდი, როდესაც უკვე ჩვენ სულ სხვა ცხოვრებაში გადავედით. ხო, დაინგრა ძველი წესრიგი და უცბად არენაზე გამოვიდა მასა, შეიძლება ითქვას. ეს ესეა რევოლუციური პერიოდები, ესე იგი პარტიები, ჯგუფები, დაჯგუფებები. და მოიტანეს თავისი იდეოლოგია და მოიტანეს ახალი დიქტატი ფაქტიურად ძველი საბჭოთა დიქტატი შეიცვალა ახალით მაგრამ უკვე კომუნისტური პარტიისა და იმპერიისა და სახელმწიფოს ნაცვლად უკვე გაბატონებას ინდივიდზე იწყებს ახალი ძალა რომელიც ახალი პოლიტიკური ძალა რომელიც პარტიების სახით მოდის ჯგუფებით და თვითონ იმპულსი, რატო უნდა ადამიანს პარტიის წევრი იყოს და ასე შემდეგ ჯგუფის, რატო არ შეიძლება მარტო იყოს შიშია უმეტესად, რომ მას არ შეიძლება იყოს მარტო. იცხოვროს ინდივიდუალურად თავისი მარტოვეში და ურჩევნია მიეკუთვნებოდეს რაღაცა ჯგუფს, აგრესიულს, რომელსაც აქვს პოტენცია, რომ სულ უფრო მეტი ძალაუფლება მოიპოვოს და ასე შემდეგ. მაგრამ ერთი შეხედვით მოულოდნელი, მაგრამ თუ ლოგიკას ჩავწუდებით, არც ისე მოულოდნელი რა მოხდა, როდესაც საზოგადოება ამ აღმოჩნდა, რომ ერთი ბატონის ხელიდან მეორე ბატონის ხელში გადანაცვლება მოისურვა და შექმნა ავტორიტარული ლიდერები და წინამძღოლები. ფაქტიურად თავისუფლება კი არ მოისურა, მოისურა რომ ბატონი შეეცვალა უბრალოდ. ხო და ეს ახალი ბატონი, ეს ახალი პოლიტიკური ძალები და დაჯგუფებები იყვნენ ენერგიულები, გაცილები, ვიდრე კომუნისტური ხელისუფლება თავის ბოლო წლებში, რომელიც უკვე დაღლილი იყო, მოშვებული იყო, ლოქერ როიტყიან გერმანელები უკვე აღარ ჰქონდა ის ძალმოსილება, რომ ძალიან მოეხრჩვე.
და უხე შეიცვალა უკვე ძალიან ენერგიული, აგრესიული და რადიკალური დიქტატით. აი ამ დროს უკვე და საერთოდ ევროპაში მეორე საუკუნის დასაწყისიდან ჯერ ისე კი ნიცშესაც რომ თავი დავანებოთ, რომელმაც მართლა გაანალიზა ბოლომდე სიღრმისეულად ყველა გადაგვარება და გადაგვარების ყველა ნიუანსი, რაც კაცობრიობამ განიცადა და კერძოდ ევროპამ, მასაც რომ თავი დავანებოთ მეორე საუკუნის პირველივე წლებიდან, როდესაც იწყება გაანალიზება იმ ახალი ეპოქის, თუმცა ტექნოლოგიური ეპოქა ქვია, მანქანის ეპოქა, ტექნიკური რევოლუციის და ასე შემდეგ, ანუ როდესაც ბუნებაში სულ უფრო ბუნებასა და ადამიანს შორის სულ უფრო მეტად დგება რკინა, მანქანა, აპარატი და ასე შემდეგ, აი ამ ეპოქის გაანალიზება რომ დაიწყო და ძალიან დიდ მოაზროვნებმა ერთი რაც ყველაზე საგანგაშო აღმოაჩინეს რომ მოხდა მასების გამოთავისუფლება ძალიან წინწამოწევა ანუ ძალიან ქრესტომატიული ციგნია მასების ამბოხი იცით ყველა თარგმნილია შესანიშნავად ბაჩანა ბრეგვაძის მიერ და გამოცემულია ქართულად ვისაც წაკითხული არა გაუცებად უნდა წაიკითხოს რომ მიხვდეს რა გჭირს ესე იგი მასების ამბოხი, როდესაც ელიტების ადგილს, კულტურული ელიტების ადგილს იჭერს გაუნათლებელი ადამიანების სიმრავლე, თავის ადგილას აღარ არიან, მოწყდნენ თავის ადგილს და გადაინაცვლეს მთელი სივრცე კულტურული შიავსეს. აი ამ დროს ის პრობლემა იკვეთება, ნუ ამას ბევრი მიზეზები ჰქონდა ევროპაში, თუმდაც ის დემოგრაფიული ბუმი რაც მოხდა მაშინ და ასე შემდეგ, მაგრამ ერთი სიმპტომი, რომელიც სულ უფრო გაღრმავდა და თავის დროზევე დააფიქსირეს, თუნდაც ალბერტ შვაიცერმა, თუნდაც სხვა დიდმა მოაზროვნებმა, ფრომი იქნებოდა, იუნგი იქნებოდა, თუ ფსიქოლოგი იქნებოდა თუ სხვა, ეს იყო პიროვნების სულ უფრო მზარდი შთანთქმა მასის მიერ. აი ეს პრობლემა, რომელიც დღემდე მოდის და რომლის შედეგიც არის სხვათა შორის მთელი მოუწყობლობა და უბედურება, იმიტომ რომ პიროვნებას ჩვენ ვუწოდებთ ადამიანს, რომელიც აზროვნებს, რომელსაც აქვს მყარი ეთიკური პრინციპები, რომელიც არის განათლების მატარებელი, განათლებულია, ასე ვთქვათ, ყარად დგას რაღაცაზე, რომელსაც შეუძლია გაანალიზოს და დაინახოს თავისი ეპოქისა და თავისი სიტუაციის ძირითადი და ძირეული მიზეზები, სიღრმეები. ამ დროს მისი ხედვა არასოდეს არ არის ორდინალური. არასოდეს არ არის პოპულისტური, არასოდეს არ არის მისაღები. ეს ეხება როგორც პოლიტიკურ აზროვნებას, ისევე საზოგადოების ნებისმიერს, ყოველთვის წინააღმდეგობაშია მასასთან. იმიტომ რომ მასა პროფანულად აზროვნებს, ის აზროვნებს მარტივად, მარტივ გამოსავალს ეძებს და როგორც ერთი პოეტი ამბობს, ადამიანი არის ის, რომელიც ეძებს ძნელ გამოსავალს. მარტივი გამოსავალი ყოველთვის არის შეცდომა. ხო და ესე იგი და მოდის წინააღმდეგობაში ხდება ამ პიროვნების შთანთქმა მოკვლა ფიზიკურად, დამიწება, დაშინება, ფინანსური გაღატაკება, ყველაფერი, იქნება ეს კინორეჟისორი, იქნება ეს მწერალი, იქნება ეს ხელოვანი და ყველაზე მეტი დარტყმა სწორედ მოდის ხელოვან ადამიანებს ამ დროს. და იმისი ხმა არის ის, დამიწებულია უკვე მთელი, ან ჩვენ ტელევიზიებს შეხედეთ, ეხლა აი ამათი მოღვაწეობის ფონზე, რომელმა პიროვნულმა აზრმა შეიძლება იქონიოს სერიოზული ზეგავლენა საზოგადოებაზე და ცხოვრებაზე. ეს პიროვნული აზრი არსებობს ყველა საზოგადოებაში და ჩვენთანაც ძალიან გონივრული პოზიციები, აზროვნები, ხედვები. იმდენად არაპოპულარული არის ის, რომ უბრალოდ ტელევიზიას შეშინდება გაახმოვანოს. ნებისმიერ პოლიტიკურ საკითხთან დაკავშირებით და ნებისმიერ სხვა საკითხთან დაკავშირებით. და როდესაც ეს ჩვენთან გამოიკვეთა, ეხა საბჭოთა დროს ჩვენ ვიყავით შინაგან ემიგრაციაში, ეს ხელისუფლება თავისთვის იყო, ჩვენ ჩვენთვის ვიყავით და მაინც და მაინც აღარ უაწუხებდა. და რაღაცა თამაშის წესები იყო განსაზღვრული. ახლა თუ არ გამოواردებოდი და არ დავამხოთ ეს და არ მოუწოდებდი ხელისუფლებას, დავამხოთ დანარჩენი წერდი ყველაფერს რაც გინდოდა. აბა შეადარეთ ქართული პროზა და პოეზია საბჭოთა დროინდელი რუსულს. რამხელა გაბედულება აქ, აქ არის კატასტროფული სინამდვილე ასახული. ბესიკ ხარანაულის პოეზიაში ხეიბარ თოჯინა სარქმეს. ვინ არის ხეიბარ თოჯინა? საბჭოთა ადამიანია. და ესე იგი მთელი პოეზია და პროზა ასახავდა ძალიან ძიმე სინამდვილეს, რომელშიც ადამიანი ჩავარდა. ანუ ესე იგი რაღაცა თამაშის წესები იყო დაცული. ახლა მე არ უყვირი რომ არ გამოواردები, არ დისიდენტობ, გესმით? არ მივდივარ ციხეში, მაგრამ
დანარჩენი ყველაფერს ვამბობდა, ისეთი ფორმით ვამბობ, რომ ეს ადამიანებზე მოქმედებს. აი რ შეიცვალა თამაშის წესები წაიშალა, უკვე 80-90 წელს ადამიანმა აღარ იცი რა გააკეთო. ყველა შემთხვევაში დამნაშავე ხარ თუ არა ხარ აი ამ წამყვან პარტიასთან. ამ ლიდერებს არადა ესე იგი აი ამ დროს იწება უკვე ახალი იდეოლოგია, ახალი მასობრიობა და ახალი კოლექტივიზმი. ხო? იმას უფრო გადაურჩა საბჭოთა კოლექტივიზმს ადამიანის და პიროვნებას, მე ამაზე შემიძლია ბევრი ვილაპარაკო, რატომ? ვიდრე ახალს. ახალმა მოსპო პიროვნებას საერთოდ. დღეს პიროვნებას ვერ დაინახავთ თქვენ სირბული და ვერ დაინახავთ ბიოგრაფია, რომ კონდა წაშალა ყველაფერი ამ ცხოვრებაში. ამ დროს, როდესაც მე გამიჩნდა სურვილი, რომ უკაცრავად ეხა ჩემს თავზე ვლაპარაკობ რაღაც, საერთოდ მე ვარ მიზეზი და არ მიყვარს ის ასე, მაგრამ რომ ბავშვობიდან დავიწყო, დავიწყო უადრესი ბავშვობიდან. და ადამიანის ცხოვრება სამ შემთხვევაში სულ ერთია, ეს მე ვარ თუ სხვა, გავადევნო თვალი, იმპულსი იყოს სწორედ ის, რომ აჩვენო ერთი ინდივიდუალური სამყარო, ერთი ინდივიდის სამყარო, რა უზარმაზარი სამყაროა. რა უზარმაზარი სამყაროა თავისი დაბადებიდან, თავისი ბავშვობის მოგონებებიდან, იმ ნიუანსიდან, რომ ბავშვის ერთი ცრემლი, ის ერთი გულგატეხვა, იქ რომ ვიღაცის სიკვდილს შეესწრო, იქ რომ ჩიც მარხავს, იქ რომ ათას რაღაცა გაცილებით მეტი ნამდვილობის შემცველია, ვიდრე პარტიების ერთად აღებული ყველას მოღვაწეობა და მთელი. ეს არის სრულიად არანამდვილი რეალობა. მე მინდოდა მეჩვენებინა, რომ რამდენად მნიშვნელოვანია ეს ინდივიდუალური სამყარო, განსაკუთრებით ჩვენი ბავშვობა, რომ არ უნდა დაგვავიწყოთ ეს, რომ ვის აქ უფლება ასე ხელყოს იგი? ხელყოს და გათქვიფოს მასების და პარტიების აი სულად ამორფულ ყოფიერებაში. აი ეს იმპულსი ეს იყო, რომ დამენახებინა მთელი სიძვირფასე ყველა ადამიანის ცხოვრებისა. გალაქტიონსა აქვს ერთი ასეთი ლექსი: სახეზე აძევს მოგზაურთა მზიური ლანძი, მე მაგრძნობინებს მასთან გემზე გაბაასება. უკვე სიტუაცია დაიხატა, გემი, ვიღაცას ესაუბრებ. ყოველი კაცი ქვეყანაზე არის ის განძი, რომელსაც უნდა აღმოჩენა და დაფასება. აი ამით არის გამშვალული ეს, რომ არ დავივიწყოთ, რომ თითოეულ ადამიანში დიდი მარგალიტია და ეს ნიჟარაში დევს და აი ამაზე მოდის დარტყმა. რომ აბსოლუტურად წაშაო ყველაფერი და იყოს ერთი რაღაცა მასობრივი მედია, პოლიტიკოსების, ამ პარტიების გაუთავებელი უსაგნო ყალბი, მიეთმოეთი და ჩაიკარგოს, ეგ ადამიანის ხმა აღარ ისმის. აი ეს არის ეს იმპულსი და როგორ არის იცით გაკეთებული ეს შესავალი და თუ რომ პიროვნება ხომ არის სიტყვა და პირი მონაწილეობს მასში და პირიც არის პირი ვამბობთ ადამიანზე, ხო? აი ეს პირი, ხო, რატომღაც ემთხვევა ამას. პირი და პიროვნება. ყველა ძირეული სიტყვაში შედის ეს სიტყვა, იცი? გამპირობება, განაპირება, პიროვნება და ასე შემდეგ. ამ ბოლო თქმაში ყველა ძირეულ სიტყვაში ეგ მონაწილეობს და უფრო ფარულად რჩება. ეხა ეს თუ არ დააკვირდი, ამას არ გეცემა თვალში. და აი ესე იწყება. არ მეგონა თუ პირველი პირი როდესმე ასე პირდაპირ, აი ხედავთ, იჩენდა თავს ჩემს ტექსტში. სადაც კი მანამდე მასში მე ამეთყველებულა, სულ სხვისი მე იყო და არა ჩემი, თან უმეტესად კაცების. მე ცირკის მსახიობი ლილიპუტი კაცისა, თვარით განათებული ბაღი. მე 900 იქით გადაკარგული კაცისა, მწვანე ჭიშკარი. მე 42 წლის კაცისა, ამბრნი, უმბრნი და არაბანის სახელის დაკნევა დამავიწყდა და მე მიჭირს რომ ივანიშნო არაბნი. მე მარტო სული ხნიერი კაცისა, სხვისი გაზაფხული. მე კაცების მწერლისა და მოწმესი და მამაშვილისა მოთხრობაში ჩვენება და ასე შემდეგ. იქ სადაც ადამიანისათვის, როგორც ასეთისათვის დიდი ხანია პატივი არ უციათ, ხოლო პიროვნულ სულაც გამომწვევ დაპირისპირებად აღიქვამენ,
დააპირო, აი ყველგან პირი. პირდაპირ ამეთყველდე შენი საკუთარი პირველი პირით. კერძოდ გაბედო ავტობიოგრაფიული რამ წარმოადგინო თან ისე რომ კერძო ცხოვრებამ უპირობო ღირებულობა შეიძინოს როგორც ქმნადობის გზამ ნიშნავს მეტის მეტად ცუდ პირობებში გაამწესო შენი თავიცა და ტექსტიც და შემდეგ მოდის აღწერა მოკლედ სიტუაციის შეჯამებულად და ესე იგი ბავშვის წმინდა უმწეობის გროტესკია მასის ინფანტილიზმი და ამ ნატეხებში აქა-იქ ამოტივტივებული მასობრივი რიტორიკის ტერმინები მესამე ძალა, საერთო მტერი, სულ ამაზე იყო ლაპარაკი, საერთო მტერი, მესამე ძალა, აქცია, არაკონსტრუქციული ოპოზიცია, კონფლიქტის პროვოცირება, უბოროტო პაროდია მასაზე როგორც გადაგვარებულ ვერგაზრდილ ბავშვზე, რომლის ალტერნატივა ნამდვილი ჩვეულებრივი ბავშვია. როგორც ყველაზე ნაკლებ გაპირობებული თავის თავთან მოარსებე არსება და უფლის გზებზე ნაკლებ საკვირველი როდია გზები ადამიანის ის ბუნდოვან გამაწვალებელი ვერ შეცნობილი გზა რითაც სული იმ ადგილამდე მიდის სადაც დგომას ცდილობს იმდენი მილიონი შეკრთომის გულის მოწურვის თავისუფლად ამოსულ თქვის თავზარისა და მარცხის წნულია მისი ბილიკი რომ ყველაფერი ბოროტება რაც ამას ივიწყებს რაც ამ ბილიკს საბოლოოდ ამრუდებს კეტავს და მას ომისა თუ მშვიდობის ფატალურ ერთსახოვნებაში ჩაცრის აი ეს არის ისა და ეს ბავშვობის ფენომენია და წინ სხვათა შორის ამას უძღვის მე მინდა წაგიკითხოთ იმიტომ რომ შესანიშნავი ის არის რაინერ მარია რილკეს რომანიდან რომელიც მე ვთარგმნე მალტელაურის ბრიკეს ჩანაწერებს შესანიშნავი რომანია და ყველას გირჩევთ მის წაკითხვას იქიდან არის ამოღებული ციტატა რომელიც წინ უძღვის ამაზე ჩემში აღსდგა და ძლიერდებოდა ეჭვი რომ ბავშვობის შთაბეჭდილებათა და საგანთა აუხსნელი კავშირებიდან ჯერ არც ერთი არ მქონდა დაძლეული. მაშასადამე მთელი ბავშვობა მეტნაკლებად ჯერ ისევ ასათვისებელი მქონდა. ყველაფერი უნდა გამეცნობიერებინა, თუ კი არ მსურდა მისი სამუდამოდ დაკარგვა. და როცა ვიგრძენი როგორ მეცლებოდა ბავშვობა იგი ხელიდან, იმასაც მივხვდი ბავშვობის გარდა არასოდეს არაფერი მექნებოდა რაზედაც დაყრდნობას რის დამოწმებასაც შეძლებდით. აი ეს არის სარკის ნატეხების რაღაც რაც შეიძლება. აი სარკის ნატეხებს გისმენდით, ფაქტობრივად დამესწარეთ რისი კითხვაც მინდოდა ხო? ამ რომანიდან მე მახსოვს ერთი ეპიზოდი განსაკუთრებით ძაფრად. და აი, როდესაც პიროვნული ხდება პოლიტიკური, ასე ვთქვათ, პიროვნულს ისეთივე დიდი მნიშვნელობა აქვს, როგორც რაღაც დიდ ისტორიულ ქარტეხილებს ადამიანის ცხოვრების ცხადიეს. ასია და ეს ტექსტი ამის ძალიან კარგი ილუსტრაციაა. მე მახსოვს ერთი ეპიზოდი, რომელიც ეხება მედიკო მეგურიშვილს. არის ესეთი ეპიზოდი, როცა გოგონები, უფროს კლასელები აიპარებიან, რომ ნახონეს ლეგენდარული ქალი და იქ ნახონ აი ვინარი, როგორი მართლა არსებობს, უფრო რაღაც მითოლოგიური ფიგურაა თითქმის და ეს ტექსტი და თლიანად ეს სარკის ნატეხები კიდევ იმის გარდა რომ თქვა მეტნაკლებად ავტობიოგრაფიული თქვა შესანიშნავად ახსენით რას ნიშნავს ამ შემთხვევაში ავტობიოგრაფიული არის ძალიან მეჩვენებელი გულწრფელი და არ მოვერიდები ამ სიტყვას ქალური რა გაგებით თუნდაც ამ შემთხვევაში ქალი გველაპარაკება თუნდაც მედიკოს ეპიზოდი არის ესეთი ძალიან კიმნეული განცდა ქალურობის, ასე ვთქვათ, შობლები გოგონებს უჩიჩინებენ, რომ აი თქვენ უყურეთ ამას და კრასნი ფანარში დაამთავრებთ თქვენსო და როგორი უბედური. აი ესეთი წეს არ მავიწყდება ძალიან დიდი ხნის წინ წავიკითხე, მაგრამ ძალიან თამბეჭდავი იყო მაშინ. და მინდოდა მეკითხა, აი თვითონაც ახსენეთ ეს ცნობილი მოთხრობები, უფრო ადრეული მოთხრობები, სადაც მთავარი გმირი, ჟირად მოთხრობელიც, მოგო შემთხვევაში პროტაგონისტი არის კაცი. თითქმის ძირითადად ყო და აი ეს ტექსტი უცებ ასეთი დიდი მოცულობის ტექსტი, სადაც თქვენ როგორც ქალმა, ამ შემთხვევაში როგორც ავტორმა, ასე გულახდილად ილაპარაკეთ ქალის პოზიციიდან. აი რატომ ხდებოდა ეს ადრეულ მოთხრობებში? რაიმე ეს გამიზნული გადაწყვეტილება იყო თუ უბრალოდ, არ ვიცი, მე მეჩვენება რომ იყო თქვათ ეს ცდელობა ცოტა მოშორებისა
აი როგორ თქვა, გაუცხოების მცდელობა ტექსტისადმი, ვთქვათ, და არ ხო პრო მარ ყოფილიყო ეს რაღაც ეს მეტად ირონული ან ირადული თქვათ. აი რატომ იყო ხოლმე ძირითადად მთავარი მოქმედი პირი კაცი? ამაკაცი. უფრო ადრეულ ტექსტში. იცი რა, არ ვიცი, არის თუ არა დაკვირვება ასეთი განხორციელებული მამაკაცების პროზაში ქალის პირველ პირში რამდენად არის, ან ბევრია თუ ცოტა? ხო არის. იქ რატომღაც შეკითხვები არ ჩდება. ხო და ჩვენ შემთხვევაში შეკითხვები ჩდება, რატომ არის მამაკაცი? ვერ გეტყვით, იცი, ვერ გეტყვი. აი მე ალბათ იქაც არის შეკითხვები, მაგრამ ისე იგი რაღაცნაირად შეიძლება ის უნდა ეხა უნდა გავიხსენო, აღარ მახსოვს და ვერ ვიხსენებ. იგივე დავშვებ მე ზამრები მადრიდს. ამოვიჩენ ხა ეს პრობლემა, მაგრამ აი ყველაზე ცხადი ნიმუშია. შეიძლება, იმიტომ რომ ესე იგი ეს მამაკაცი, აი ამ ტოტალიტარულმა რეჟიმმა მამაკაცი უფრო დაამსხვრია ვიდრე ქალი. და ეს ბუნებრივიც არის, იმიტომ რომ ქალი მაშინაც ახდენს თავის რეალიზაციას და შეუძლია ბოლომდე და პიროვნული რეალიზაცია მოახდინოს ჩემის აზრით საზოგადოებრივი აქტივობის გარეშეც. იმიტომ რომ ის ფუნქცია, რაც მას აკისრია, ხო? იყოს მეგობარი ან და იყოს დედა, რაღაც შემოქმედი თავისთვის რაღაცა, ძალიან ბევრია ეს ფუნქცია, ბუნებრივი ფუნქცია მისი არის უზარმაზარი დატვირთვა აქ ქალს, ხო? და შემოქმედება თვითონ ბავშვის მოვლა და გაზრდა არის ძალიან დიდი შემოქმედება. უნდა იყოს, უნდა იყოს. და აქაც შეუძლია ტრავმების გარეშე. აი კი, სამსახური სხვა არის, მაგრამ საზოგადოებრივი აქტივობა სხვა არის. მამაკაც, რომელსაც წართმეული აქვს საზოგადოებრივი პოლიტიკური ფუნქცია, სახელმწიფო მოღვაწე, სახელმწიფო მშენებლობაში ჩართულობის, პირ უშუალოდ გადაწყვეტილებების მიღების სახელმწიფოში და ასე შემდეგ და არაფერს არ ეკითხება სახელმწიფო, ხო? არ ფაქტურად მისი არეალი ისევია დავიწრებული როგორც ქალის. ის იმსხვრევა, ცხადია, იმიტომ რომ მისი ფუნქცია არის უმთავრესი და ძალიან მნიშვნელოვანი სწორედ ქვეყნის აღმშენებლობაში ჩართვა, გადაწყვეტილების მიღება და ასე შემდეგ და რამდენი ძალიან დიდი უნარი ჩემს გვერდით დაიფერფლა მაშინ სახელმწიფო მოღვაწის ტიპის. აი რამდენი, არავითარი ასპარეზი არ ქონდა. მოკლედ, მე ვხედავდი რომ კაცი უფრო გატეხა იმ ცხოვრება, ვიდრე ქალი. შეიძლება ეს იყოს სურვილი, რომ სწორედ და იმ უფრო გატეხილი არსების კანში და მისი თვალეთ დაინახო სინამდვილე, იგივე შეცდომები განიცადო, რასაც უშვებს. შეიძლება თანაგრძნობის გამო ხდებოდა ეს მისადმი, რადგან ძალიან კარგად მესმოდა და მესმის კაცმა რა ტრაგედია შეიძლება შიგნით ატაროს ძალიან კარგად და არა ნაკლები და ხშირად მეტიც არის ეს ტკივილი. ხო და არ ვიცი, აი ამის გამო შეიძლებოდა ეს ყოფილიყო. მაგრამ რო თქვენ ახსენეთ მოთხრობა, რომელსაც ქვია ელვის პრესლი შავი ყავა და ეკლესია. ეს არის უკვე ქალაქი, ეს არის უკვე სკოლა, სკოლის უფროსი კლასელები, მთელი საბჭოთა სკოლის საშინელი სინამდვილე თავისი ნიუანსებით არის იქ ასახული. ახალგაზრდებს რას თავაზობს საერთოდ ეს ქვეყანა, რა შეიძლება იყოს მათი აი ლანდშაფტი სულიერი და ასე შემდეგ. ეხა პროტესტის განცდა და ამბოხი ხო ზის ახლა ჩვენშიც და რადგან ყველაფერი იდეოლოგიზირებული იყო ყველაფერი და საბჭოთა სასკოლო პროგრამაში, სადაც მთელი ისტორია ქართული, საქართველოს ისტორია, ლიტერატურის ისტორია და ასე შემდეგ იდეოლოგიის ასპექტში გეწოდებოდა, გამოდიოდა რომ ილია ჭავჭავაძე იქნებოდა თუ ვაჟა ფშაველა იქნებოდა თუ ვინც იქნებოდა, თავიანთ რიგებში ყავდათ ჩაყენებული. ასე იყო, ხო? მასწავლებლებს, სკოლის დირექტორს იდეოლოგია ისიც კი მახსოვს, გამოთქმა იყო ერთი ასეთი რომ აიო ბერი თევდორე დღესოცხალი რომ ყოფილიყო კომუნისტი იქნებოდა. ხო და ესეთი საინტერესო ჰიპოთეზები. მოკლედ ერთი სიტყვით, მთელი ჩვენი თამარ მეფე დავით აღმაშენებელი სულ ყველანი იმათ ხარეს იყვნენ და ჩვენ ვიყავით მოწაფეები, იმათი სიტყვებით გვებრძოდნენ.
და ესე იგი მახსოვს სკოლის დირექტორის კაბინეტში რომ ჩაგვათრებდნენ ხოლმე მორიგი დარღვევისათვის და დავუშვათ იმისთვის რომ მოკლე კაბინეტში ფორმე ავიკეცეთ. ხო და ამისთვის ჩაგვათრებდნენ ამ სკოლის დირექტორის კაბინეტში ერთი წარღვნამდელი შავი ატამანკა იდგა. ხო და იქვით ეკით და იყო ჩვენი თათხვა და გარშემო ეს ყველა სურათი ერთად იყო მარქსის, ენგელსის, ლენინის, სტალინის, ილია ჭავჭავაძის, ვაჟიმ შევლესის სულ ყველა ერთად იყვნენ. ეხა ბავშვისთვის რა აღსაქმელი იყო რა აიმათ ფონზე, ესე იგი ეს არ გწვენია შენ, ესე იგი ქართლის დედაო, ჰოი დედაო და ისე და ისე შეგვაძულე ყველანი ისე რომ გაგონება არ მინდოდა არავისი და მე ძალიან ბევრი სამჭირდა რომ შემეყარებოდა ეს ხალხი თავიდან და მე გრძნობ რომ ეს არის ჩემი სამშობლო. მე სამშობლო დამაკარგვინეს სკოლამ, საბჭოთა სკოლამ და ყველაფერი. ხო და ამ იმაზე ამ გინდა თუ არა ეს ქართლის დედა და ეს ისინი და ეს იდეოლოგიზებული მთელი ეს ჩვენი სულიერი მონაპოვარი და ჩვენ სინამდვილეში რა გვინდოდა? Elvis Presley's მუსიკა. აი პროტესტი როგორ გამოიხატებოდა და საერთოდ ეს ჯაზი და ეს როკი და ესენი ატარებენ ძალიან დიდი პროტესტის მუხტს. ძალიან დიდს. ხო და ესე იგი მაგ მოთხრობაში ასახულია სწორედ ეს უფროს კლასელი გოგონები აკეთებენ იმას, რაც ყველაფერი აკრძალულია. ესე იგი Elvis Presley's და Ray Charles's მაგათი ფირფიტები სად უნდა გეშოვა? ეხლა იქ მაშინ კაცო ესე იგი რა ვიცი რომელი წელია 66-700 რა და სასტუმრო საქართველოს რო იყო ეს იყო ყოველთვის ნახევრად წესიერი სასტუმრო. რა ნახევრად წესიერი რაღაცები ხდებოდა ვიცოდით იქა რაც არ უნდა მომხდარიყო მა რაღაც ესეთ გლამურულ მაშინდელი რაღაცა და გავიგეთ რომ იქ იყიდება Elvis Presley-სა და Ray Charles-სა და მაგათი ფირფიტები და მივაგენით იქა და იქ შესვლა რა იყო იცით? Ну, იქ შესვლა იყო ვინმეს რო დავენახეთ ამ შოპელს ანას. იქ შესვლა იყო ბორდელში რო შესულიყავ და ვინმეს დაენახე. Ну, ესეთი რეპუტაცია ქონდა ამ საქართველოს, ხო და სასტუმროს, ხო და აღმოვაჩინეთ ვიღაცა ედი სახელად, რომელსაც ქონდა თავისი კაბინა და ძალიან დასავლურ სტილში რაღაცა ისა კუბური სიგარები ქონდა რაღაც ყუთში, ეს სპეციალურში რაღაცა იმას აბოლებდა, რაღაცა დანადგარები, რაღაცა და ფირფიტებს შუმად ყიდიდა. და ეს იყო როგორი გამჭვირვალე ფირფიტები იყო, თუ მოესწარებ თქვენ მაგას. თხელი გამჭვირვალე ქაღალდით. და შუმად ხდებოდა ეს ამბები, ჩვენ ნაგრობდით ფულს ისინი მიდოდა და ეხა მიქონდა სკოლაში. და ერთ ჩემს ამხანაგს მოქონდა რაღაცა უცნაური პატეფონივით ესეთი პატარა რაღაცა და გას დასვენებაზე გავიდოდა თუ არა მასწავლებელი ჩავკეტავდით კარებს და ჩავთავდით ამ Elvis Presley-ს და იყო ერთი ცეკვა და უბედურება იქა და ერთხელაც ლენინის სურათი ჩამოვარდა ამ ცეკვის დროს და დაიფშნა და ახმაურდა ეს ამბავი და გაგვიყვანეს ჩვენ ესე იგი მშობელთა კრებაზე რაღაცა პედსაბჭო მოაწყო სკოლამ რაღაცა დიდი რაიკომიდან მოვიდა ესე იგი როგორც ყველაზე დაცემული სკოლა სკოლის რა ანუ ჩვენ გაგვიყვანეს ესე იგი სასამართლო მოგვიწეს ხო და სკოლის დამრიგებელი ყავდა არტემ არჩაია რა დამავიწყებს ერთი საჩვენე მისი გეოგრაფიის მასწავლებელი ყო და გრძელი ჯოხი დადიოდა სულ ასე რუკის საჩვენებელი ხო და იმით მე ჩვენ კაბას წამოდებდა ხოლმე რა არის გოგო ეს ამაზე გეჭყვიოდი მოკლედ ამ არტემ არჩაიას ყავდა თავისი დამხმარე ბიჭი ჯემალი ჩვენი მოსწავლე რომელიც გვიშვებდა რა დამბეზღებელი იყო და სულ ყოველას გვარები იცოდა რაღაცა და წითელი სუფრარი გადადებული მაგიდაზე და აქ დევსის პატეფონზე ჯერჯერობით რაღაცით არის გადაფარებული ეს პატეფონი ჯერ არ აჩენენ და ჩვენ ეს ხუთი გოგო დამნაშავე და ხელიდან წასული ახალგაზრდობა დგავართ ამ ფანჯარასთან დედა ჩემმა იგრძნო რაღაც უბედურება ხდებოდა და мама ჩემი გააგზავნა კრებაზე რომელსაც ეზიზღებოდა კრებები საერთოდ და ესეთი რაღაცეები და ერთხელ სხვის სკოლაში წავიდა და სხვის კრებაზე მოხვდა. იმდენად ვერ იტანდა ხო და საწყალი ეს мама ჩემი ზის აქ მთელი მშობლები რაღაცა და ამ დაიწყო კლასის დამრიგებელმა რომ მე სულ ვამბობდი და თანაც ესე იგი რატომ ხარ სულ ჩემზე ქონდა ხოლმე აწყობილი ეს ისა აი გელაშვილი გელაშვილი
თქვენ დაღუპული ხართ, თან მეგრულა თუ გწოდა და დაღუპული. თქვენ ესე იგი მეუბნა, წინწყალი გელაშვილი უკან მეწყერი. არაფერი თქვენ არ გეშველებათ გელაშვილი. აი ხა მე თქვენ გელაპარაკებით და თქვენ ისე იქცევით, თითქოს მე თქვენ არ გელაპარაკებით. ხო და თქვენ ცივილიზაციებმა გვერდით ჩაგიაროს გელაშვილი. თქვენ წინწყალი უკან მეწყერი. და მე ილაპარაკა როგორ გადავწვიდით უფსკრულში რაღაც უბედურებაში და ამაზე მიანიშნებდა ამ პატეფონზე და გაგიშდენ რაღაც ეს მშობლები რა ჩაიდენეს ამის და რა უბედურება აიქა და აი შეამზადა ეს ყველაფერი როგორ დაიქცა საერთო ცხოვრება რა გახრწნილება ხდება რაღაცა და ბოლოს აწიეს ეს ფარდა და უბნება დაუკარ ჯემალ ჯემალმა ჩართო ელვის პრესლი დედა ესე იგი ჩვენ ესე იგი ხო არ წმუკდით მაშინე ახლა როგორ გინდა ელვის პრესლი გაუძლო და ეს შობლები გამოშტერდნენ საერთოდ ვერ გაიგეს რა ხდება მაგრამ ახლა ვერ ბედავენ რომ ესე იგი სახეზე დაეთყოთ გაოგნება და ჩვენ დავინახეთ რომ ფეხს აყოლებს უყველა ეს შობლები და ეს ფეხს აყოლებენ და იქ მე მოთხრობა მთავრდება რომ ესე იგი ბრავო ელვის წერიქა ვერასოდეს ვერ წარმოიდგენდი სად იყო შენი დიდების ზენიტი როდესაც საბჭოთა ფეხებიც კი ეს მშობლების რევოლუციური პარტიული სტალინგამოვლილი და ყველაფერი შენ რიტმში ცეკვავდნენ ხო და ესე იგი კიდე მანდ მეორე აკრძალული იყო ესე იგი ჩემი თაობის ხალხს ყველა სახსოვს იყო ერთი ასოციალური ადგილი თბილისში. ეს იყო შავი ყავა. ეხანდელი ტელეგრაფი რო არის ზემელზე, პირველ სართულზე, მაშინ არ იყო ეგ ტელეგრაფი, მაშინ იყო კაფე. ეწერა კაცო შავი ყავა და იქ წესიერი ადამიანი არ შედიოდა ასევე. იყო ნარკომანები, ასოციალურები, ვიღაცები და იყო ასეთი მითი დადიოდა რომ იქ ესე იგი იყო ბრაზილიელი ყავის მომდუყებელი. რომელიც არავის არ უნახავს, მაგრამ ეს იყო გარდაუვალი, რა ყველა მიცოდა რომ ბრაზილიელი ადუღებდა ყავას. ხო და ნუ ესე იგი ყავა ჩვენ ოჯახებში არ იყო მაშინ დანერგილი. და ახლა ყავის სიყვარულით იქ არ წავსულვართ ჩვენ. და გოგოები, აი იქ მართლა საშინელება იყო შესვლა, მაგრამ წავედით. წავედით შატავოზე და ხუთი გოგო შევედით ამ კაფეში და იქ დამსწრეს საზოგადოებამ, აი ღმუილით შეგხვდა, იმიტომ რომ ეგეთი რამე არ მომხდარა, აი გოგო ქალი არ შედიოდა საერთოდ. და რა თქმა უნდა, წესახვევები ჩანთებში ესე და ისე დავსხედით, რომ ეს ჩვენთვის ძალიან ბუნებრივი ატმოსფეროა, რაღაცა საუბრობთ, ეს ქალი გაოგნებული მოდის, რა გინდა შულებო, ყავა, ყავა. გაგონდა ну ესე იგი მოიტანეს ეს ყა არ მოგვეწონა საშინლად პირველად არავის არ მოწონს ყავა ბავშვებს ხო ესე იგი ვიღაცამ პირი გამოითუთქა ვიღაცამ ისა რაღაცა და გარშემო უკვე ეს დარკომანი და ლოთი და ასეთი საზოგადოება და რაღაცა სულ ყველა მაპატია დაკაეფებული და რა გოგოებო რა კარგია რომ მოხე რა აი მე და იმ კაფეში ნახეთ პირველად მედიკო მებურუშვილი. იმისთვის არ წასულა ჩვენ ესეც გესმოდა შორიდან. მედიკო მებურუშვილი იყო რომელიც აფეთქებდა მთელ ჩვენ საბჭოთა საზოგადოებრივ წესრიგს. იმიტომ რომ ეს ძალიან ტრაგიკული ადამიანი იყო ეს ხო ულამაზესი გოგო. ულამაზესი გოგო რომელიც რაღაცა ფილმში იღებდნენ, იქ ერთი ვაჟი შეუყარდა, მე არ გამოვიდა მასთან ურთიერთობა, ის ფილმიც აღარ გაუშვა საკრძალეს. რაღაც არ გაუმართლა მოკლედ და ვერ დაძლია ეს თუ რაღაცა. და თანდათან ძალიან ასოციალური ადამიანი გახდა. ძალიან ასოციალური და ბოლოს რაღაც უკვე კრიმინალურ რაღაცებშიც გადაიზარდა მისი ქმედებები, აზანზარებდა შიშითაც კი, იმიტომ რომ უკვე იარაღთან ჰქონდა საქმე, არამარტო ნარკოტიკთან, არამარტო რაღაცებთან, ოღონ ძალიან ლამაზი იყო. ძალიან ლამაზი, ასეთი თაღოვანი წარბები რო არსებობს, ხო იცით, ძოდნა შეშუპებული, მაღალი ასეთი
დიდი ცისფერი თვალები, გამჭვირვალე ვარდისფერი კანი, აი ოდნავ ისეთი რაღაცა ბუნებრივად მუქ ვარდისფერი ტუჩები, მაღალი ძალიან ისა და ბოლოს დაამთავრა სიცოცხლე მან მორფის დიდი დოზით, რომელიც ლიფტში გაიკეთებდა. ეს ძალიან ტრაგიკულია, მაგრამ იმდენი ხალხი იყო მის გასვენებაზე, რომ იქ მიწერი არც ერთ პარტიულ მოღვაწეს არ ღირსებია და არც ერთ მწერალს და არავის ამდენი ხალხი მედიკო მებურიშვილის გასვენებაში, რომ ხალხი იყო. და ჩვენ პირველად დავინახეთ ეს იქა და ნუ გავგიშდით. ესე იგი იდგა კაფეს კარებში ზემელზე, მაშინ ხა სიგარეტს ვინ ეწეოდა, კაცო ქალი და ესა ჯერ არ ხდებოდა ეგეთი რამე და იდგა და სიგარეტს ეწეოდა, გრძელი სიგარეტი ჰქონდა ასეთი და როგორ ისე და აი ეს ხელი გადიოდა ქუჩაში, თელ სიგრძეზე, პირდაპირ ცხვირში აბოლებდა გამღელებს. ასე ეწოდა და ეტყობა იმ კაფეში მომლელებს, რომ ძალიან უყვარდათ, ყოველ შემთხვევაში უფრთხილდება რაღაცა. და მე ერთხელ შევესწარეთ კიდე, რომ იჯდა და მღეროდა სიმღერას, გიტარაზე უკრავდა კარგად და მღეროდა რუსულ რაღაც სიმღერას მღეროდა, ასე ძალიან უჩორნე ბლაძე და რაღაცა მანდანშკა პაიდუ ბოგა ბუდუბალიცა ზა მოჟნივი დუ რაღაც ესეთ, აი ესეთი რაღაცას იყო ძალიან ესეთი უკვე ჩახრენცი ჰქონდა, უფრო ძალიან ძლიერი დუენდე რო იტყოდა. ლორკა დიდი მუხტი ჰქონდა მის სიმღერას, ძალიან მოქმედებდა. ხოდა აღმოჩნდით მოკლედ ამ მედიკოს გვერდით მის წრეში ვართ ერთ ამბავში და ესეთი რაღაცები და ერთ და ისეთი კაფე იყო, რომ ღია ქონდა ფანჯრები სრულიად და ასეთი ტალღოვანი ვიწრო რკინის მესერი ქონდა, ძალიან თითქმის ქუჩაში იყავი რო იჯიქი იქა და გამლელები თავისუფლად. ერთხელაც გაისმა კივილი ქუჩაში, ჩვენ რო იქ ვზივართ და მეგობარი მყავდა კუსა ხუნძარია და იმისი დედა ქალბატონი თამარა დამენია, რომელსაც პამიდორები მოქონდა ორი მემიტი ბადეთი, დაინახა თავისი შვილი იქა და ისე ძალიან მეგრული ინტონაცია ჰქონდა მასაც და კუსა რა გინდა გოგოშენა აქ რო დაიყვირა და მამამ და გაუშვა ეს პამიდორები სიმისაგან და ვიღაც აგიყვანს ცოლად გოგო აქ ნათრებს ის მის იქედან აქ ნათრებს და წამოდგა ერთი ძალიან სიმპათიური იქაური კაცი, რომელსაც ეს ორი ხელით მოქონდა კონიაკის ბოთლი და ჩვენ წავიყვანთ. ხოდა თამარას მართლა გული წავიდა მართლა და აი ასეთი და მესამე აკრძალული ადგილი იყო ეკლესია, იმიტომ ქვია ელვის პრესლის შავი ყავა და ეკლესია. ეკლესიაშიც დავდიოდით, ახლა იმიტომ კი არა დიდი სარწმუნოებრივი ისინი გვეზიდებოდა, მაგრამ რადგან აკრძალული იყო. და იქ კიდე სხვა თავგადასავლები ჰქონდა და ეს იყო ჩვენი საბჭოთა სკოლის სინამდვილე. აი რაც გაიხსენე ახლა და თორა. აი ესე მე მინდოდა მეთქვა, ამიტომ ხათ, ამიტომ თავიდანაც კი რომ მიხარია რომ გამოდის ხელახლა და ესეთ თანამედროვე ფორმატით სანდომიანი გამოცემა და ხელმისაწვდომი ფასითაც, რომ მე მგონი რომ ვთქვათ, აი 20 წლის მკითხველი, 22 წლის მკითხველი, რომელმაც არ იცის ეს ამბები, რომელიც არ მოსწრებია ამ ეპოქას საერთოდ, ну საერთოდ ახსოვდეს რაც არ მოსწრებია ის, ხო? აი ამ წიგნებში, ხო, აი ამ პიროვნულის გავლით სტრიქონებს შორის მე მგონი წაიკითხავს ქვეყნის ისტორიასაც. ეს არის ვთქვათ ადამიანის ბედი, კონკრეტული ერთი ადამიანის ბედი, მისი მეგობრების, ნათესავების თუ ახლობლების ბედი და ისე რომ ეს არ იქნება მოსაწყენი, რომ ვთქვათ, რომ არა ისტორიული ნაშრომი, არამედ თლიანად უცხო უკეთესი წარმოდგენა შეექმნება, უფრო იოლად დაინახავს იმას, რას ნიშნავდა იმ დროს ცხოვრება, რას ნიშნავდა, აი რაღაცა პატარა უძირითადად ეხა არის ხოლმე, რომ ვთქვათ, ამბობენ, აი ჩვენ უნდა ვთქვათ პატარებისგან მომისმენია ხშირად, ბევრად შემძულ უცხოსებისგან, რა, აი საბჭოთა გადმონაშთი რაღაცაზე ამბობენ, ისე რომ წარმოდგენა არ აქვს რა არის საერთოდ ეს. ხო და ვთქვათ, აი ასეთი თუნდაც ეს ხლა რაღაცა სარკის ნატეხებს ველაპარაკოთ, ხო? ისეთი სისხლსავსე სურათია იმ ეპოქისა, მის გარდა რომ ერთი კონკრეტული ადამიანის ბედია და საინტერესო ისტორია, ხო? რომელსაც ვერასოდეს ვერ მე ძალიან დიდი ხნის წინ წავიკითხე, მაგრამ ეს პატარა ვიყავი თანო წავიკითხე, ნუ ესეთი, ნუ ბევრად ახალგაზრდა ვიყავი და ახლა და ეს სურათი აი ამ მედიკოს სცენა და ეს ამის პას არასოდეს არ დამავიწყდება და იმის გარდა ვთქვათ, არა ვარ ისტორიკოსი მე და არ ვარ ესე ძალიან ჩახედული საბჭოთა ისტორიაში, ხო, საბჭოთა საქართველოს ისტორიაში. ჩემთვის სრულები ცხადი ხდება როგორი იყო ეს ეპოქა. ამისთვის თქვენ ძალიან დიდი მადლობა.
ეხა ერთი რამე მინდა გითხრა და ამით ალბათ დავამთავროთ. კითხები დარბაზიდან თუ იქნება რასაკვირველია? იცით რა, რომ მოდიოდი, დღეს ამეკვია და ორი ფრაზა და ასე ვიცი ხოლმე რაღაცა, ხო, თქვენც იცით ხა ფრაზების აკვიატება და მელოდიების. და ორი ფრაზა ამეკვია და ორივე ძალიან დიდი პოეტისა და მოაზროვნის, რომლის შესწავლასაც მე ბევრი დრო მოვანდომე და დიდი სულიერი ენერგია დავხარჯე და რომელიც უზომოდ მიყვარს, ეს არის ფრიდრიხ ჰოლდერგენი. და ერთი ფრაზა ასეთია, რომ ბედნიერია კაცი, ვისაც აყვავებული სამშობლო უმაგრებს ზურგს. და ეს არის ფრაზა მისი რომანიდან ჰიპერიონი, ანუ განდეგილის აბერზნეთში. და თითქოს უბრალო რამეა, მაგრამ ყველაფერია ამით ნათქვამიდან. ჩვენ თუ რამე გვაერთიანებს დღეს ამ დარბაზში მყოფებს და საქართველოსაც ის, რომ ის უბედურება გვაერთიანებს, რომ უკან ზურგს უკან აყვავებული სამშობლო კი არა, სადღა ეს სამშობლო მოსაძებნია. უკვე რადგან სამშობლოს ძველი გზებით ვეღარ მოვაგენ და არ ვიცოდი მქონდა იგი თუ მომაგონდა. გალაქტიონი რომ ამბობს. და ისეთი მძიმე ტვირთია დასახიჩრებული და დანგრეული ქვეყნის შვილობა, რომ თუ ჩვენ თუ ამ საზოგადოებას რამე აერთიანებს, ეს აერთიანებს საკმაოდ ტრაგიკული მომენტი. და ისიც ის პოეტიც ასე განიცდიდა თავის ცხოვრებას, თუმცა ეხლა რომ ვადარებ, მაშინდელი ეპოქის განსაცდელები თითქოს ძალიან მარტივი და უბრალოდ ჩანს დღევანდელი ეპოქის განსაცდელებთან, როდესაც უკვე შენი სამშობლო, მარტო შენი სამშობლო კი არ არის ამ დღეში, უკვე დედამიწა, მთელი პლანეტა არის დასახიჩრებული და დაბზარული და აი ესეთი განადგურებული. და მე ვფიქრობ, რომ აი წერალს რა შეუძლია და მეორე ფრაზა, რომელიც ასევე მიტრიალებდა სულ თავში, ეს არის ძალიან ცნობილი ფრაზა, უბრალოდ შეკითხვა ამ პოეტის, რომელიც ძალიან ხშირად აციტირება ხოლმე ევროპულ სულიერ სივრცეში და ტრიალებს ისე როგორც რაღაც მაგისტრალური. გერმანულად ეს ასე ჟღერს: ვოცუ დიხტერ ინ დურფტიგერ ცაით. რაც ქართულად ასეა: რისთვის არიან პოეტები ანკი წირდროში, წირი დრო. ხო, და ამაზე ჰაიდეგერს აქვს მთელი შრომები დაწერილი ამასთან და ამაზე, თუ რას ნიშნავს წირი დრო. და კიდევ გეუბნებით, ეს ადამიანი ამას ამბობს იმ ეპოქაში, ეს არის მე-18 საუკუნე, როდესაც არის გოეთე, შილერი, ჰუმბოლტი, ესე იგი უზარმაზარი სახელები, როდესაც ისეთი აყვავებულია სულიერი ცხოვრება გერმანიაში, რომ ვარსკვლავთ ჩვენას გავს მაშინდელი გერმანია კლასიციზმისა და რომანტიზმის ეპოქაში, იმდენი გენიოსი იყო, თვითონ აღარ ახსოვთ გერმანელებს. ერთ დროულად, ან ახალი გარდაცვლილი იყო კანტი, ჰეგელი, რა ვიცი, მიყვებოდნენ სულიერს, ფიხტე და ასე შემდეგ. ამ კაცმა, ამ დიდმა პოეტმა მაინც თქვა, რომ ეს არის წირი დრო. და შემდეგ ჰაიდეგერი განმარტავს, რას ნიშნავს წირი დრო და ეხლა რაც არის ის სიმწირის გათმაგებული ხარისხია უკვე. ჰაიდეგერი ასე განმარტავს, რომ ეს არის წირი დრო, რადგან ის გაორმაგებულ ნაკლსა და არას შორის მდებარეობს. წასული ღმერთების უკვე აღარ და მოსასვლელის ჯერ არ. რაღაცა შუა გაწელილი პერიოდი უაზროდ. გაწელილი დრო, რომელიც სიცარიელში იწელება. და აი ამ დროს პოეტმა რა უნდა ქნას, რისთვის არის საერთოდ. და ამ დროს უკვე ეკლესიები ძალიან დასუსტებულია, ისინი აღარ გამოხატავენ ევროპაშიც და საერთოდ ქრისტიანობის ას ქრისტეს იმპულს ნამდვილს.
ასე სახარების ეს უძირო და უზომო ნათელს ვეღარ შეესაბამებიან ეს დიდი ტრაგედია თვითონ იმ პოეტებისთვის და უშუალოდ მათ ბედის წერას განსაზღვრავს ის რომ ის ფსიქიურად დაავადდა ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა იმ ეკლესიით კულტ გატეხვას და პოეზია იღებს საოცარ მისიას მაშინ თავის თავზე პოეტი რომ ის სიღრმის ის იმ ეპოქის ხსოვნა როდესაც ღმერთი ძალიან ახლოს არის ადამიანთან, ემანაცია ძალიან ძლიერია ღვთაებრივი, ეს პოეტში არსებობს და ეს რამენაირად გადასცეს ისე, ჭურჭელი ვითარი, რომელიც ამას ინახავს და გადანერჩენი, მისთვის ყველაფერი პროფანული სინამდვილეა, რომელიც მარადისობას მოწყვეტილია და საერთოდ ვეღარ აგრძნობს, ის პროფანული სინამდვილეა, განწირულია და უპირისაკენ, ეს არის ქვიშაზე აშენებული, როგორც ქრისტე იტყო და ცხოვრება. ხო და ვოცუ დიქტერ, ასე კი რისთვის არიან პოეტები და ანკი წირ დროში და აი ამისთვის არიან, რომ ეს შეინარჩუნონ ადამიანში, ადამიანობა ყველაზე ღრმა აზრით, ყველაზე ღრმა აზრით და ეს პოეზიამ შეასრულა ეს მისია, იმიტომ რომ შესაძაც რელიგიები უკვე აღარ ასრულებდნენ მაგ მისიას, ან შუღლს იწვევენ, ან ტრობას იწვევენ, ან ერთმანეთის ხოცვას იწვევენ, ან ესე იგი ახლა რელიგია ნამდვილი რო იყოს, შეიძლება აგრესიული იყოს, ან შეიძლება იყოს სექტანტური, ჩაკეტილი, ბრმა, ბნელი, არა ხო, უნდა აყვავებული იყოს ცხოვრება სულიერად. პოეზიამ შეინარჩუნა ეს ადამიანი განსაკუთრებული ძალით, იმით რომ მან იგლოვა შესაქმის გაპარტახება. სწორედ პოეზია ტირის და მოთქვას იმაზე, რომ როდესაც რაღაცა ზიანდება, რაც თავისი არსით ლამაზია, წმინდაა, სუფთა, ყველაფერი რაც არის, გალაქტიონი რო დღეს გაასვენეს შემოდგომით გაწვალებული რეგიის ღერი, რეგია მცენარეა, იმის ერთ ღერზეა ლაპარაკი, მე მიუყვებოდი მწუხარებას შეყვარებული და ქარვისფერი და ასე შემდეგ, ან მითხარით ეს ცა და ეს არავის არენანება, არავის არენანება, აი სინანული ეს განცდა, ეს ალარმისტული რო სილამაზე ნადგურდება, რო შენ ვალდებული ხარ ის სიფაქიზე, ის სიწმინდე, ის სილამაზე, რაც შენ მოგეცა, რაც შენ სირგულივარ ეს რამენაირად გადაარჩინო. პოეზიამ იმუშავა ძალიან ძლიერად დიდი პოეტების სახით, რა თქმა უნდა, და არა იმ ცინიკური, არა იმ ლაზღანდარა, არა იმ დაცლილი ყველაფრისგან პოეზიების სახით, რომელიც შემდგომ გაბატონდა. ხო და აი ეს განცდა რისთვის არის პოეტი, ყველა პოეტმა და მწერალმა თავის თავს უნდა დაუსვას. და ჰერდერვინთან პოეზიის არსის გააზრების თვალსაზრისით არავინ არ დგას ისე ახლოს, როგორც ილია ჭავჭავაძე. თავისი პოეტით, რა იმისთვის პოეზია. პოეტი ვინ არის იმისთვის? დიდი ღმერთის საკურთხევლის მარადღვივის ცეცხლი გულში, რომ ერი სამოძმევი ყოჭმულასა და სიყვარულში, აქ უკვე სხვაგვარ ზრუნვაზეა აქცენტი გადატანილი. ჰერდერლინთან უფრო ცნობიერებისა და შემეცნების შენარჩუნებაზეა ლაპარაკი, მაგრამ პოეზიის ასეთი განსაზღვრა იშვიათია, ყოველთვის არ არის და ამ ორ პოეტს ძალიან აახლოებს ერთმანეთთან, მიუხედავად იმისა, რომ ილია ჭავჭავაძემ თავისი ტრაგიკული ბედის წერილიდან გამომდინარე და თავისი ქვეყნის ტრაგიკული ბედის წერილიდან გამომდინარე ვერ შეძლო იმ დიდი შემოქმედების შექმნა, რისი პოტენციაც მასში არის და ყველა სტრიქონში ჩანს, რომ ის უზარმაზარ რომანებსაც მშვენივრად დაწერდა. მაგრამ ამ შემთხვევაში მისი შექმნილი პოეზია და პროზა უნდა შეივსოს მისი ცხოვრებით და ერთიანი შემოქმედების მასში. იმიტომ ყოველთვის პოეზია არ ნიშნავს მარტო ლექსს, ნიშნავს ცხოვრებასაც. ხო და ყოველთვის და ეხა რატომ საით მიმყავს მე საუბარი, რომ დღეს იყო გასვენება ადამიანის სულხან მოლაშვილი მყავს ხოდულობაში, რომელიც არ ნახული სისასტიკლის მსხვერპლი იყო, გახდა ეს კაცი. არ ნახული, აი დაჯიჯგნილი, შემუსრული, ვერც იტყვი, რომ ესე იგი აი მოკლეს, შემუსრა და გაჩანაგება ადამიანის. და ეს დაუშვით ჩვენ და დაუშვა ლიტერატურამაც, დაუშვეს მწერლებმაც, ყველა რაღაცნაირად, უმეტესობა საკმაოდ კარგ ურთიერთობაში. ჩემთვის თავი არის ეს. რა პოზიციაზე ხართ? კიდე საერთოდ შეგიძლიათ თორე სიკეთისა და ბოროტების ცხოვრებაში გარჩევა, თორე ნაცისტებს ისეთ უყვარდათ მოცარტი, პოეზია და ჰერდერლინი გიждდებოდნენ. კაცო, ეს ჰერდერლინი ისე აიჩემეს, რომ საერთოდ დაასამარეს სლამის ეს კაცი, რომელთან მათთან არაფერი საერთო არ ჰქონდა, ყო პირიქით.
ჩემთვის თავარი ეს არის და არა მარტო ჩემთვის, საერთოდ სამყაროსთვის არის თავარი და სიცოცხლისთვის, იცი რა, იმდენია დაწერილი კარგი ლიტერატურა, დედამიწა ძლივს ზიდავს უკვე ამდენს. და რას უშველა? უშველა გადაარჩინა, რამისაგან დაიცვა? ესე იგი, აი ეს პოეზია ჩვენში უნდა იყოს, როგორც ადამიანში და ის მუშაობდეს იმ შემთხვევაში, რომ როდესაც ასეთ სიმახინჯე ხდება, ასეთი საშინელება ხდება შენს გვერდით, იქ კონდეს შენი პოზიცია. და იქ გამართლო შენი არსებობა. აი ეს მინდოდა მეთქვა, რომ ისთვის არიან პოეტები ან კი მწირ დროში. თუ შენ შენი შემეცნებით ვარსკვლავებს ვერ წდები, ხო, აი ეს ბოროტებისა და სიკეთის, ნუ დაუდგები ამ ბოროტებას გვერდით, კაცო, ნურ სიტყვით, ნურ აზრით, ნურ საქციელი და ეს მაინც გააკეთე, ხო? მაგრამ ასრულებს ამ ფუნქციას. აი მე ვფიქრობ, რომ ლიტერატურამ ეს შეკითხვა უნდა დაუსვას თავის თავს და ყველა მწერალმა. რსად დგას საერთოდ? აი რა უნდა დაწერო ახლა გინდათ მე ვიყო, რა უნდა დავწერო ახლა ეს უმისოთ, უამისოთ ახლა ქვეყანა დაიქცევა და წინ ვეღარ წავა, თუ რა უნდა დავწერო ახლა ისეთი, რომ როგორც დოსტოევსკი ამბობს, ესე რა უნდა აშენო ისეთი, რომ ბავშვის ერთ ცრემლი გადასწონოს. აი ესა. უღრმესი მადლობა. ავტოგრაფებისთვისაც მოვიპოვეთ, რომ ისეს ავტოგრაფები მინდოდა. ხო. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა ყველას თქვენ. მადლობა. ყოველთვის როცა და პერავს კანი დაიმსა გაიპერცა პრა ვერხვის ბოთლთა ფეხრი ლაშქარი აშრიალდება უშორეს ლაპრა ვერხვის ბოთლთა ფეხრი ლაშქარი Ашриалдеба